ზე არის რა ხდება დღეს ნიკოლოზის დაბადების დღე არის შენი მზე არის შენი დღე არის შენი დაბადების დღე არის ხობახიძე რა ეჯოლი ბევრჯელი თქვა უკვე ხობახიძე დამხმელი ბევრ მაიგზნო უკვე თუ ზარგზასა გახარ და გჭირდება შველა მაშინ ნიკოლოზ მიმართე და გადმოაგდებს ენას სალამარგვენას ნიკოლოზი არის ძალიან ღონიერი მასვერერევა ვერც უშიერი და ვერც ძლიერი ათლეტიზმი ძალიან დიადი პროსტო თავზე თემი არ აქვს როცა ხონდა დადიოდა ქნიავით სკოლაში კი უყვარს და სწავლა ხუთიანებზე მაგრამ ახლა ალბათ ორიანებზე წავა არ ვიცი წელი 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 აა 2 და 2 ხო 22 და 5 რა ხო და გილოცა ვიკოცმაო დაბადების დღეს ისრებით სიხმარს სიხარულს ხმავს ბარაქას თმებს რა ვიცი მალე სული მოგეყვანოს თუ კიდა მაქარის გამოცვლას აუდი არა რა ვიცი სხვა რა ხო და ისაქია და კარგი ბიჭი ხარ ავი ჩემ გულში ხაცმაო და მაგრად მიყვარხა რა იმენა მაგრად მიყვარხა ნიკოლოზი ჩემი ძმა უკვე დვაცენ დვალეთ რუსული ბიზალდა პროსტო გამოვიყენე რა ხაზი გაუშვი იმასო იმენა განათლებული ვარ მეც მენეჯერებს არ უვისნენ და რაღაცა მაგრამ თემა რა იქაი იყვარხა ეს სიტყვები ვერ გამომწევს და რა ვიცი შენ გენაცოლება ბაჭკოლა ცუცებში